დავიწყოთ გახსნათ, ან რომელ ბოქსში რა დევს. დავიწყოთ დიდით, ერთი წუთით, ეს არის. ეს იყიდება Goodwill-ში, იყიდება ევროპროდუქტში, ჯიბეში, რამდენიმე უნივერსამში. აბა ვნახოთ ახლა პირველივე გადმოვარდა. წიგნი, აუცილებლად ქართული წიგნი იქნება. ეს რა არის? ეს არის ნათურა არის. უფრო სწორედ ეს ამითი წიგნს კითხულობენ კი, პატარა ნათურა. ლამაზი. ასეთი რაღაცეები. ეს ნახეთ როგორი გასართობია. ზოიკო, მოდი ჩემთან, ნახე გავერთოთ. აი. სად ხარ ზოი? ლაბუბუს სამაჯური. ბევრს მოწონს ეს ლაბუბუს სამაჯურები. ასევე ასეთი ბლოკნოტი. მოკლედ ბევრი რაღაც არის. როგორც გითხარით, ეს იყიდება მაღაზიებში. მაღაზიებში საშუალოდ ფასით აინტერესებს, საშუალოდ 50 ლარს ასეთი დიდი კომპლექტი. შემდეგი არის, მოდი აქ ერთად გავხსნათ, მოდი. აი, მოდი გამოაცალე შენ, გამოაცალე, აი ესე, ნახეთ, აი ყოჩაღ, გამოაცალა. გახსნა, იცის გახსნა. შეჩვეულია უკვე ხსნის ხოლმე. შემდეგი არის კანფეტი ბოქსი. აბა ვნახოთ კანფეტი ბოქსში რა არის. ო, ბევრი რა. აუ, აი ეს არის ძალიან კარგი საათი. ნამდვილი საათი არის, ბავშვებს გაუხარდებათ. კუბიკის რუბიკი. ასეთი რაღაცეები და ნუ ტკბილი და ჯუსები. ესეც საინტერესოა, ხო? მოიწიე შენც, მოიწიე. მოიწიე ზოი, მოიწიე. აბა, შემდეგი. ეს არის ზოიკოს კვერცხი. ესეც Goodwill-ში, ევროპროდუქტში, ყველა გვირილაში, უნივერსამ, არა, უნივერსამში ეს არ არის. მაგრამ ძალიან ბევრ მაღაზიაში და კიდევ ბევრ მარკეტში იქნება. აბა ვნახოთ, ზოი, შენ აბა ამას ვერ გახსნის კვერცხი, რთულად იხსნება შენთვის. აი, მოდი ესე გავაკეთოთ. აი, აი რა საყვარელი. ასეთი სათამაშოები მაგალითად, ხო, აი, ვიცი ეს ჩუნგაჩანგა თუ რაღაცას ეძახიან. და ესე თამაშობენ. რა თქმა უნდა, ტკბილი, სამაჯური ასე შემდეგ. ეს ბოქსებიც ალბათ ვიცით. მაგრამ მაინც გავხსნათ, ზოი, გავხსნათ. აბა ვნახოთ. ნახე რამდენი რამეა, ამოიღე, ამოიღე, მიდი. აბა ზოიკო რას ამოიღებს? ბოქსი აქ წერია, რომ ბიჭის არის. ვნახოთ რა ხდება ბიჭის ბოქსში. რა თქმა უნდა, წიგნი. ზოიკო, მაგით ნუ გაერთე ეხა შემდეგი. ამის შეეშინდა ზოიკოს. ამის შეეშინდა, ეს იქაც იყო. აი, ორი ყური, ერთი ყური, ორი ყური. ძალიან საყვარელია. აი ესეთი მანქანა ყველგან რო დადის, რა ვიცი, ადის, ჩადის. ცხენის წელი, ესენი, აი, მე ძალიან საყვარელია. კუბი, კუბი, იტყვით აუცილებლად. როდემდეა ეს გათამაშება? აბა, ვნახოთ, ხო გაინტერესებს რა დევს? ხო. ხო, შენ კი გაინტერესებს, შენ ვიცი რომ გაინტერესებს. მე ბავშვებს ვეკითხები. აი, ზოიკო, შენაირია. ნახე, ზოი შენაირია. აა, აქაც საათია ძალიან კარგი. ასეთი სათამაშოები. მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა. აი, ეს არის ბიჭის. ხო, ვიცით, ბიჭის კვერცხი. აბა ვნახოთ, გავხსნა აქ. აი, ჰა, გავხსენით, აბა ამოიღე. დუნ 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 დუნ, ესეთი, ეს გარბის ვაიმე. ბარსელონას ბურთი. ძალიან კაია. ეს რაღაცები სხვადასხვა. ხო, წვრილმანებიც, ხო? მოგწონს? კაი, შენ ეს მოგწონს, აიღე თუ გინდა. ასევე, რა თქმა უნდა, ეს ბოქსები, რომელიც უკვე ყველამ იცის, ყველა მარკეტშია, ნიკორაში თუ გუდვილში თუ ასე შემდეგ.